მოგესალმებით მეგობრებო. გრძელებთ ვიდეოს. მიწერეთ არხი. წინა ვიდეო ნაგრო 10 ნახვა. ცოტა, მაგრამ ჩემ პირველი გადაღებისთვის, ვიდეო გადაღებისთვის იდეალურია. ნუ მაშინ სადამე გავაგრძელოთ ეს, მაშინ სადამე გავაგრძელოთ ვიდეოს გადაღება. გავაგრძელოთ ვიდეოს გადაღება. და გავაგრძელოთ ვიდეოს გადაღება. ხმებს ძალიან უთხოვთ. ყურადღება არ მიაქციო, ძალიან უთხოვთ ხმას ყურადღება არ მიაქციო, ჩემი დიდი თხოვნა. აბა ვნახოთ. სიზამს ნახოთ. დემბელე. დემბელე. გაითამაშა. ადიოგლო. დემბელე მაინც თავისას უპირავს ყოჩა დემბელეს. ნუ თამაში 92-იანი გადაფრინავს და ნუ 99-იანზე უკვე ლაპარაკიც აღარ მინდა. დაფრინავს რასაც ქვია. კაკა მბაპე. კაკა ყავს იხსნება. კრისტიანო რონალდუ. დავარდა. დებრუინე წინააღმდეგ ხვიჩა ვნახოთ. ხვიჩა კაკა პასი ვალვერდე გრიზმანი დარტყმად არის დარტყმად არის გრიზმანი ოჩა გრიზმანს ოჩახ ესე რომ ოჩახ ძალიან კარგია გრიზმანი, როდესაც სახიფათო მომენტებია. ხმებს არ მიაქცევ, რა თქმა უნდა. ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ მე დამიწერთ და რატომ ხმაურობენ, იმიტომ რომ საქმე აქვთ. ადამიანებო საქმე. და ნუ თქვენ საქმე არ არის, რა თქმა უნდა, ეს უხეშად კი გამოდის, მაგრამ რა ვქნა ესე მოითხოვთ. აბა ვნახოთ კევინ დებრუინეზე პასი საერთოდ არ გაკეთებული კაკა. აი ფეხს მაინც ახებენ. აბა კევინ დებრუინე. ორივე დებრუინები ყავს. აბა კევინ დებრუინი. აბა ტევენ რეინი არ ვიცი რა ქვია, მაგრამ მე არ ვიცი ისეთი ფეხბურთელები, რომელიც სახელებიც არავინ არც იცის და არც მაინტერესებს. მაგრამ წავიდა აბა კრიშტიანო რონალდუ. აბა კრიშტიანო რონალდუ დარტყმა და როგორ ააცილა კრიშტიანო რონალდუ. როგორ ააცილა კრიშტიანო. აბა ვნახოთ ყვიჩა კუბო. ცოტა უცნაური სახელია კუბო, მაგრამ კუბო მაინც მუღამში ესე ვთქვათ ცოტა მახინჯად მუღამშია, მაგრამ კასიასმა აიღო მაინც ბურთი. ძალიან გთხოვთ. ყველა მე რამდენჯერ მეორე, მაგრამ ძალიან გთხოვთ ხმებს არ მიაქციოთ ყურადღება. ნუ პირველი ტაიმი მოვიგებთ 1-0-ს, მაგრამ აბა ვნახოთ მეორე ტაიმში რა სიზამს ანტუან გრიზმანი, დემბელე, კვარა, ნუ აბა ვნახოთ. რა სიზამს აქ კეინი. არ შეუჟალა ხელი კეინი დარტყმა, როგორ ააცილა კეინი, როგორ ააცილა. აბა ვნახოთ. კრიშტიანომ ჩაჭრა რისკი ბატონო, რა თქმა არა, მბაპემ ჩაჭრა. როგორ მოხდა რომ მბაპემ ჩაჭრა, წინ კეინი ელოდება, აბა მბაპე, კილიან მბაპე ააცილეს, დარტყმა კიდე ააცილეს. მე მგონი ნიკოლა ჯაქსონი არის რომ ააცილებს, სულ რომ აცილებს. აბა კევინ დებრუინი, კვარაცხელია, ხვიჩა. შეიწია საჯარიმოში ხვიჩა. კაკა, აქ ძალიან ცუდია. აბა ვნახოთ. ძალიან ცუდია. აბა ვნახოთ. კრიშტიანო როგორ გაათამაშებს. აბა ვალვერდე, კვარაცხელია. კვარაცხელია ვნახოთ რას მოიმოქმედებს. ვიჩა, ააგდო ბურთი, რას იზავს აბა, რას იზავს, გაუკლავდება? შეიძლება საჯარიმოში გამოვიდა ისევ საჯარიმო და ხვიჩა დარტყმა. ცილა. არა, ცილა რატომ? გადაუფარეს ბურთი და ბლოკეს, ესე რომ ვთქვათ. გრიზმანთან ვნახოთ რას იზა, არა გრიზმანთან, არა კეინისთან. ვალვერდე შორიდან გამოგანება. ტავერინერია, კვარაცხელია. გადაფარა, მაგრამ გრძელდება აქ თამაში. კრიშტიანუ რონალდო ტომას არაუხოსთან, კაკა, გრიზმანი, ხვიჩასთან. აი, ჯარიმაც მესმის, მაგრამ როცა ბურთი თავისუფალია, მაინც არაფერთან არ მოაქვთ ეს ბურთი და მაინც აგრძელებენ თამაშს. ხმებს ძალიან ყურადღება არ მიაქცევთ, აი ძალიან დიდი უდიდესი თხოვნა. პაუ კურბასთან აბა კაკა. შანსი რომ 2-0. კაკა დარტყმა კურტუას და კერნი დარტყმა კიდე აიღო. აბა კერნი დაუტოვა არაფის აცადა კერნი ამის გატარება. ოჩახ კერნი. ენის მადლიელი ვართ უკვე. ოჩახ ერთი, მეორე და მესამეზე უკვე გაიდე. არა, კურტუას დასაფასებელია, რადგან ორი ბურთი მოხსა. თან მე ასე მეგონა რომ მეორე ბურთს გაიტანდა აუცილებლად, მაგრამ არა. დაიწყო მეორე ტაიმი და დამთავრდა. იმედია მეგობრებო მოგეწონათ ვიდეო, ხმები ყურადღებას აბა ჰეთ აბა.